Soplio Bankis dafinansabil proiectebze Rusetis mokhalakheebi daasakmes Dusheci sareabilitatsio samushobs sored rusi khelosnebi atarben ara da regionshi socialuri krizisia. Adgilobruveb samsakhuri da shemosavali shchirdebat, magram ratomgats kompaniya Irisimedi archevens okupati kveqniden gamoktseul katsebze aketebs. Pirvelebis informatsiit Dusheti ertaderti munitsipaliteti ar aris sadats sakartvelos mokhalakheebis natslad samushao adgileb sored Rusetis mokhalakheebs tavasopen. Sakartvelos mokhalakheebis natslad samushao adgileb samshenebl obyektebze Rusetis mokhalakheebi ikaveben. Es kadrebi pirvelebis gundma Dusheti gadaiqo sadats Msoplio Bankis dafinansebit infrastrukturul samushaoebs kompaniya Irisimedi atsarmoebs. Obyektze Rusetis is mokhalakheebi mushaoben, vints Sakartvelos territoriaze omis daqebis shemdegat movida. Ramdenime qvira rats sakvar, kargi pirobebia, kartuli kompaniya, mes samitvis cin chamovedi Rusetidan, rekonstruktsiis mimartulebit mushaob. Da, ახლოვებით 10 რუსი ვარ აქ. Სექტემბერში ჩამოვედი თბილისში ვცხოვრობ და იქიდან დავდივარ. Ვერაფერს გეტყვით, კი რუსეთიდან ვარ. Უკვე დიდი ხანია რაც აქ მუშაობ. Აქ ვცხოვრობ, რუსეთიდან მარტო ჩამოვედი. Საქართველოს ქართველების გარეშე ოპოზიციის მტკიცებით ეს არის ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკა, რომელიც მას ნაბიჯ-ნაბიჯ სისრულეში მოხავს. Ყველას კარგად ახსოვს ქართველი ოლიგარქის წლების წინანდელი შეთავაზება, რომ საქართველოს მოქალაქეები სამუშაოდ უცხო ეჭი წასულიყვნენ. ოპოზიცია ფიქრობს, რომ ივანიშვილს ახლა სისრულეში სწორედ ეს გეგმა მოხავს. Itrebuie să ajungem să spunem că Muhtar Dusheti are mai zâmbit decât ultima oră și bazarul ro. Rusia pentru concurența noastră a găsit un masiv urat vidre și care a atât de dobriu. Ეჭვს კორუფციას და დაკავშირებით, რომ ისინი შედარებით უფრო დაუცველები არიან ამ შემთხვევაში საქართველოში და საერთოდ მოელაპარაკნენ, რომ ეხლა რაღაც ხელფასს გაგიფონოთ ამდეს და აქედან ამდეს დააბრუნოთ უკან. ინფრასტრუქტურული პროექტები დუშეთში დათქმულ ვადებში ვერ სრულდება. ეს ილია ჭავჭავაძის სახლმუზეუმია, რომლის რეაბილიტაციაც 2018 წელს უნდა დაწყებულიყო, თუმცა სახლმუზეუმი დღემდე სავალალო მდგომარეობაშია. Corupției მკვლევარები ამბობენ, რომ ხელისუფლება ყოველი არჩევნების წინ ცრუ დაპირებას იძლევა, რეალურად კი სამუშაოებს არიწყებს. Dusheti's istoriul მემკვიდრეობის რეაბილიტაცია 2018 წელს დაიწყო, სამ ეტაპად იყო დაყოფილი თვითონ პროექტი. Პირველი ეტაპი გულისხმობდა 18-დან 20 წლამდე სამუშაოებს, შემდეგ იყო მეორე ეტაპი და მესამე ეტაპი. Არც ერთი ეტაპი არ არის შესრულებული კეთილსინდისიერად. Ჩვენ ხედავთ შენობებს, სადაც გარკვეულ წილად არის გაკეთებული სხვადასხვა სამუშაოები, თუმცა ფაქტია, სახეზე რომ მხოლოდ არსებული პროექტის 10% არის შესრულებული, ეს არის სწორედ კლასიკური გაგების კორუფცია, გულგრილობა, დაუდევრობა ქართული ოცნების ხელისუფლების. Იმ დროს, როდესაც ქართველები, ქართული მოსახლეობა უცხოეთში ეძებს სამუშაოებს და ორი კაპი კი ჩვენს, ასეთ დროს ჩვენი ფინანსებით, სოფლიო ბანკის ფინანსებით ვაფინანსებთ რუს მუშახელს და ეს როგორც მინიმუმ ამორალური და უხერხულია. თავი დავანაობთ იმას, რომ ვადები დარღვეულია, თავი დავანაობთ იმას, რომ არასრულფასოვნად არის გაკეთებული და კანონთან არის შეუსამო ის ყველაფერი, რაც გაკეთდა დუშეთში, სავარაუდო კორუფციული სქემა არის, არის თახების გაფლანგაზე საუბარი და ამაზე გამოძიება არ დაწყებულა, ამას რო თავი დავანებოთ, ამორალურია, რასაც ასეთ დროს სამუშაოებს ასრულებენ რუსები და არა ქართველები. Პირველების ინფორმაციით, დუშეთი ერთადერთი რეგიონი არ არის, სადაც საქართველოს მოქალაქეების ნაცვლად სამუშაო ადგილებს რუსეთის მოქალაქეები იკავებენ. გაზრდილი მიგრაციის ფონზე ქვეყანაში მუშახელის დეფიციტია, რის გამოც სამშენებლო კომპანიებს სამსახურში სხვა ქვეყნის მოქალაქეები ახლავთ. Გორის მოსახლეობის